მე ვიცი საცხოვრობენ აწევები. ა, ვინ შევა პირველი? დღეს რა მშვენიერი დღეა. გამარჯობათ. დღეს ძალიან კაი ამინდია, მინდა გითხრათ. დღეს მივიდა დედოფლის ყაროში, რომ ნახოთ არწივების კანიონი. კახეთში. არწივები ზონა. აი ესე და ვინ დაფინავს ეგრე? აჭივი. დანი, ვისი კოშკია, ვინ ცხოვრობს მანდ? ცხენები რა რა. კოშკში ცხენები ცხოვრობენ? რომელი ცხენი მანახე აბა? როგორი ბარახებს რო წამევ. ან ფინავი ცხენი ეს. ეხა გაზაფხულის პირველი დღეებია და ძალიან თბილა. წავედით. ვიღაცა უნდა გაგაცნოს. ეს ჩემი თითქმის ხაშიკო. ხაშიკო. დანი, სად ვარ? სად ვარ? დედაფლის წყალში. დედაფლის წყალო. აი მოხვედი მე რე სად არიან არწივები აბა? მე ვიცი საცხოვრობენ არწივები. მა ყველაზე მაღალ მთებზე. ყველაზე მაღალ მთებზე ბატებიშა. ბატებიშურია ბატებჭამე. კაი ნახე ვიცი შეხედე ხედავი კლდეებს. იმ კლდეების თავზე არის აი. აი ეს არწივის კანიონი, იქ უნდა გადავიდეთ ფეხი ჩვენ ახლა. თქვენთვის მაქვს სიურპრიზი. მე წამოვიღე დრონი და თქვენ უნდა გასწავლოთ ფრენა. ეხლა ჩვენ მანქანას ვსტოვებ, ჩვენ ლურჯას ვსტოვებთ არწივების კანიონისკენ. აი ხოდე ქვეები შევდება ისიქ? ო, აი ყოჩავდან. აი ხაროთ. ხოდი რაც დაგისწრებს. თან ხოდი ხაიხა. რუსების ოჯახი. მე რე? რუსების. აი მე გონი აი ეგ ცხო. წამოდი, წამოდი, კიბებზადა. აი ამ ყლდეებში ო მფრთილად. აბა, ვის მოგწონთ ხედი? ვა, რა ლამაზი აქ ადამიანი რომ გადავარდება, ხმას კი არა უშუალოდ ჩავარდება. პატივცემულო არწივებო, როგორ ფიქრობთ? კაი ამინდია საფრენად? კი, ძალიან კაი საფრენია. ხო, ძალიან კაი საფრენია. მე გოგოფინდო ბიჭი ხარ. წავიდნენ არწივები. შემდგომ მოყვები. შემდგომ ეს ისე
ნიშნები იმისთვის არის, რომ მიგადიშნოთ, ანუ სად უნდა წახვიდეთ? სწორი გზა. ანუ ხო, სად უნდა წახვიდეთ? რას? ყველაზე ლამაზ გადასახედას. ე, არ წევადი. კაფე. ა, თინოლად ვირაღავს აწივები. ტყუილად არ ეძახია ხო აკაურობას არწივების კანიონს. როგორია? ნახე ნახე როგორ დაფრინავენ. ხტები, აბოტები, მე დავინახე ხტები. აი, თუ ჩუმად იქნები, შეიძლება უფრო ახლოს მოვიდნენ. გონი დრო დადგა რომ ჩვენი დრონი ავაწყოთ და ცოტა ვიფრინოთ არწივებთან ერთად, რა სიტყვით? მე მინდა. აა შეიძლება მე ავაფრინო. შეიძლება ჯე მე გავაფრინო. აჰა, ესე ჩვენ ლამაზი დრონი. აა მე ჯე სიმიშად გავაფრინო. იქ წედებს. კაი. მოდი ეს თავის დამსავლები ჩავშალოთ. დავდოთ შიგნით ჩიპი დევს მე როგორს ნახო. კაი, დაიჭირემ. ანი დაიჭიროს. აჰა. მე? აჰა. ცოტას მოიცან. Всё, ყოჩა, ეხა გამოდი. აჰა, მზად ხართ? კი. 1, 2 და 3. ხვევი. მოდი დაჭირე. ეს ზევი, აცი ოდნა. ზევი თავიდა. აი, ესე და პირდაპირ. აი ხო. აი უამრავი ისაჭია მაია. რატის უთ? ეხა კიდევ ვაგძელებ მაგზავრობას. არ დაგავიწყდე. ეხა მიდივარ დღამგვირების ციხით სანახავად. მაგრამ დამვილის სახელი რა არის ამ ციხის, აბა? ვინ ისის? მე. მოდი, გითხრა ყურში და მე რითხვის. ხორნაბუჯის ციხე. მე შათვალემი კეთავაქავ და რო დავნახო კარგად აჭივები. აჰა, კაი. რამდენი არწივი დაინახე? რამდენი? 2 და 3. აჰა. აქ წავედი წერენ. ე, ამფანაგებო. მინდა გითხრათ რომ აგერ. დაგიხარია. ნამიკოს ვიდეოები თუ გინახავთ, სად დადის? ღამურებში ზუსტად ვიდეო. ღამურებან თმებში რომ არ შეგაბრინდეთ, ეს ტერიტორია რო თუკი იყოს, შოკი. წამოიხურებ ესენი თუ გაქვთ, ესე წამოიხურებთ რომ არ მოგძორეთ ქუდი და ჩვენებრივად ივლით. ანუ არ შეგეშინებათ ღამურებს, ხო? ხო, ღამურები არ შეგეშინდებათ. აი. ქემანთი, აი. შუქი მანდა. წამო, აბა. შუქი მანდა. რა ქაფურიკებს დადაბიჯოთ? აი, პირველი გამოქვაბული. მაიცა ერთი წამი. ა, ვინ შევა პირველი? მე არ ვამშენ. აა, კარ არისა. მე შუქი მანდა.
რაო? ძალიან მიყარია. ჩაფუტული ვარ, რომ ღამურა არ დამიჭიროს თვეში, არ ჩამოფრინდეს. მონაკეთე მარტო ხულიო. უნდა ამოვიდეს. აჰა. მეტ ყველაში მეტ აკ მე მომიჭურა აჭირებ. არწივების კანიონი მოგეწონა უფრო? კი. აჰა. შენ მე კიდე ხორნაბუჩის ფიხე. და იმედია მალე ბილიკი გაკეთდება და მალე ავარ. გაფუჭებული კიბე შეხვდა და ვერ ავედით ბოლომდე. მალე ისე უნდა ვესტუმრად კახეთს და ვაშლოვანში უნდა წავიდე. თან დათმეს, თორემ ძალიან ცივა გავიყინე. იმედია მოგეწონათ დღევანდელი მოგზაურობა. იცოდეთ, რომ საქართველო ძალიან ლამაზია. ხა, ვევრი იმოგზაურე. გამშვიდებით.